ქართული ნარკოპოლიტიკა, არსებული გამოწვევები, კანონმდებლობა, საზოგადოების დამოკიდებულება პრობლემის მიმართ, დეკრიმინალიზაცია, ლეგალიზაცია თუ სარფიანი ბიზნესი. ამ და სხვა მნიშვნელოვანი თემებით წარმოგიდგენთ კახა კვაშილავას საავტორო გადაცემას ნარკოპოლიტიკა. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, რადიო საქართველოს ხმა 7:09 წარმოგიდგენთ კახა კვაშილავას საავტორო გადაცემას ნარკოპოლიტიკა. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მიმდინარეობისას შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და დაუსვათ კითხვები ჩვენს სტუმრებს ნომერზე 790-202-303. ხოლო იმ შემთხვევაში თუ მობილური ოპერატორიდან რეკავთ წინ 0. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა პროექტი ქალები უსაფრთხოების ახალი მიზნებისთვის. ნარკომომხმარებელ ქალებთან მიმართებაში არსებული ძალადობის ტენდენციები, ძალადობის წინააღმდეგ წარმოებული კამპანია, რომელიც დღეს გომარობით მიმდინარეობს. შესაბამისად, მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი გადაცემის სტუმრები, რომლებიც ამ თემებთან დაკავშირებით ისაუბრებენ. ქალბატონი ეკატერინე გარდაფხაცი და გვანცა ჩაგუნავა. ისინი წარმოადგენენ ორგანიზაციას, საერთაშორისო ორგანიზაციას აკესუს, ქალთა საერთაშორისო ორგანიზაცია აკესუს. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში ქალბატონი გითხრათ ორიოდე სიტყვით თქვენი ორგანიზაციის აკესოს შესახებ, როდის დაფუძნდა ეს ორგანიზაცია, რა იყო ამ ორგანიზაციის დაფუძნების მიზანი და დღეს მდგომარეობით, ესე ვთქვათ, რამდენად წარმატებულად ართმევთ თავს საქმიანობაში. მოგესალმებით. აკესო უკვე 2012 წელს შეიქმნა. ეს არის პირველი თვითორგანიზაცია. თემის მომხმარებელი თემის წარმომადგენელი ქალებისგან შედგება და ხელმძღვანელობ ორგანიზაციას, როგორც ასევე თემის წარმომადგენელი. ჩვენ ორგანიზაციაში ძირითადად მთელი სტაფი დაკავებულია ყოფილი და ამჟამინდელი მომხმარებელი ნარკოტიკების მომხმარებელი ქალებისგან შედგება და სერვისებზე მუშაობთ, სერვისებს მუშაობთ, შპიცების გაჩლის პროგრამა, ესე იგი ჩვენთან ახლა ტარდება რამოდენიმე სხვადასხვა ტიპის პროექტები. ერთი არის ინტერვენცია, დადებითი ადამიანების დადებითი ადამიანების მუშაობთ სერვისებსაც ვთქვით, ესე ვთქვათ, ოპტიმიზებული გამოვლენა ადამიანების და მკურნალობაზე ხელმისაწვდომის გაუმჯობესება. ესე იგი ერთი ეს პროექტი, ეს ინტერვენცია ხორციელდება და აგრეთვე თანამშრომლობთ ჰეპატიტის ელემინაციის პროგრამასთან და გამოვლენასთან ესეთი ადამიანების და ამის სამართლებთ რეფერირებას ახდენთ. ეხლა მიმდინარეობს ამ ეტაპზე, ასევე აკესო წარმოადგენს ქალთა ერთ-ერთი წევრი არის ევრაზიის ქალთა ქსელის, რომელიც 15 ქვეყანას აერთიანებს და მათ ლიდერებს და საქართველოსთან ჩვენი ორგანიზაცია არის მათი წევრი და თითქმის ყველა წელიწადს ხორციელდება ჩვენთან 16 დღე ძალადობის წინააღმდეგ კამპანია და ეხლაც ამ კამპანიის შესახებ მინდა ორი სიტყვით. ამ კამპანიის შესახებ ბოლოს შემდეგ ვისაუბროთ, შემდეგი კითხვის დასმისასა. მე მინდა გვანცას ვკითხო, ვისაუბროთ პროექტზე, რომელიც ესე ვთქვათ, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია ახორციელებს ქალები უსაფრთხოების ახალი მიზნებისთვის. რა მიზანს ემსახურება ეს პროექტი, რა ამოცანები დგას ამ პროექტის წინაშე და ბუნებრივია შემდეგში გავაგზავნებთ საუბარს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაიხადოთ მოწვევისთვის ეთერში. ვისაუბრებ კონკრეტულად აი ამ პროექტზე, Wings-ზე, ქალების უსაფრთხოების ახალი მიზნებისთვის.
პატარას თქვათ ისტორიაც რო გიამბოთ აი ამ პროექტის შესახებ, ფესვები მომდინარეობს ამერიკიდან, კოლუმბიის უნივერსიტეტიდან არის ასე თქვათ ამის ფესვები, იქ შეიქმნა ასწრებული პროფესორების მიერ კონკრეტული პროექტი და რაც შეეხება მეთოდოლოგიას თვითონ რას მოიცავს თლიანად ეს პროექტი არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული სკრინინგი, ინტერვენციის და რეფერების ინსტრუმენტი, რაც მიზნად ისახავს იდენტიფიცირება მოახდინოს სექსუალურ და გენდერზე დაფუძნებული ძალადობის ნარკომომხმარებელ ქალებში, რა თქმა უნდა. რაც შეეხება თვითონ აი ამ პროექტის ხედვას და მიზნებს, ამას დაკავშირებით პროექტი მოიაზრებს, რომ აღმოაჩინონ ინტიმური პარტნიორის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი ქალები, ჩართონ კონკრეტულ პროექტში და რა თქმა უნდა იმუშაონ მათი უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, გაძლიერებაზე, გეგმის დაგეგმვარებაზე და ასე შემდეგ. ან მათი უსაფრთხოება ამ შემთხვევაში არის პრიორიტეტი პროექტის. რაც შეეხება დამატებით ამოცანებს, რაც დგას პროექტის წინაშე, ეს არის როგორც Wings-ის ხედვა. დამატებით ეს არის უშუალოდ მონაცემის დოკუმენტირება. რაც მოიაზრებს იმას, რომ კარგად ვიცით რეალურად რა პრობლემები დგას ნარკომომხმარებელი ქალების წინაშე, თუმცა იმდენად მიმალული ჯგუფია და ფარული, ასე ვთქვათ, რომ მოიძიოთ, ასე ვთქვათ, გაგიჭირდებათ პოვნა იმ რეალური кейსების, რომელიც მიმდინარეობს ახლა საქართველოში. ამ შემთხვევაში Wings-ის ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ამ ქალებს, ასე ვთქვათ, გაუკეთონ, ანუ მოახდინონ პირველ რიგში кейსების დოკუმენტირება და შემდეგ გამოიყენონ ანალიზისთვის. და რაც შეეხება პოლიტიკის დონეზე მეთოდოლოგია არსებობს, რამე მეთოდოლოგია, რა მეთოდოლოგიით? თუ გამოწვევ მოგვიანებით გავშლი ამ მეთოდოლოგიის ასე ვთქვათ საკითხს ცოტა დეტალურად. აი პოლიტიკის დონეს რო შევეხო პირველ რიგში, Wings-ი არ მუშაობს მხოლოდ კონკრეტულად ინდივიდებზე. იდეაში მდგომარეობს შემდეგში, რომ აი ამ პირველი საპილოტო პროგრამის შემდეგ და აქვე აღნიშნულ Wings-ი მიმდინარეობს 1 წელი უკვე საქართველოში, ანუ დეკემბრის ბოლოს სრულდება პირველი საპილოტო პროგრამა და შემდეგ გრძელდება უკვე რა თქმა უნდა. აქვე რაოდენობასაც დავაკონკრეტებ, რომ მოიცავს 30 ქალს ერთი ორგანიზაციისთვის, ქალები თავისუფლებისთვის არის მეორე პარტნიორი ორგანიზაცია, ვინც ასევე ახორციელებს Wings-ის პროექტს საქართველოში და ჯამში საქართველოში პირველი წლის საბოლოო ჯამში უნდა იყოს 60 მსგავსი кейსი უკვე დოკუმენტირებული. ამის მიხედვით დაიგეგმება ასევე ადვოკატირების კამპანიები და მოხდება სწორი მესიჯების გაგზავნა ადვოკატირების კუთხით. რა უნდა გაკეთდეს, რა პრობლემის წინაშე დგანან ქალები და შესაბამისად მოგცემს იმის ბიცკს და გვანახებს სურათს, საერთოდ წავიდეს კონკრეტული სერვისები, სად არის გარღვევა და რა არის ასე ვთქვათ ამოსაშენებელი აი ამ მხრივ. და აქვე აღნიშნავ ერთ ძალიან საინტერესო დეტალს, რომ Wings-ი ასე ვთქვათ იმპლემენტაცია აი ამ პროგრამის ხდება 14 სხვა ორგანიზაციაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ანუ რეგიონალური პროექტია და მაშინ რეგიონალურ დანიშნულებაზეც ვისაუბროთ რა შემთხვევაში რა მახასიათებლები აქვს. კი ბატონო, ამასაც მიმოვიხილავ მოკლედ, რომ აი აღსანიშნავია ზუსტად ის, რომ 14 ორგანიზაციიდან ერთ-ერთი არის ასე ვთქვათ საქართველოს არის აქ შესული და ორი ორგანიზაციას წარმოადგენს ამ მხრივ საქართველო. რაც შეეხება რეგიონალურ ხედვას, პირველ რიგში აქ აღნიშნავ, რომ ეს მეთოდოლოგია ნათარგმნი არის უკვე 7 ენაზე. შესაბამისად, ანუ 7 სხვადასხვა ქვეყანაში 14 ორგანიზაციას აქვს თავისებურად მორგებული და ადაპტირებული კულტურაზე. რადგანაც არ შეიძლება კონკრეტული მეთოდოლოგია გაძლევდეს ზუსტ ჩარჩოს, ზუსტ ხედვას და ასე ვთქვათ, ზუსტ რეცეპტებს, როგორი მოქმედება შენ კულტურასთან მორგებით. ასე რომ აი ამ მხრივ ძალიან თავისუფალი არის, რომ მოერგოს კულტურას, კულტურულ ხედვებს და კულტურულ საჭიროებებს. რაც შეეხება დანარჩენ რეგიონალურ ხედვას, ძირითადად მორგებული არის ნარკომომხმარებელი ქალების და ამავდროულად არ მხოლოდ ნარკომომხმარებელი ქალების, სექსმუშაკების და სხვა მოწყვლადი ჯგუფების, როგორც არიან ტრანსგენდერი ქალები, მიგრანტები, სხვა ასე ვთქვათ მოწყვლადი ჯგუფები, ქალების, რა თქმა უნდა, მხოლოდ ვინც არიან იმ რისკ ჯგუფში, ვისაც შეიძლება გახდეს ინტიმური პარტნიორის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი. ასე ვთქვათ, უნდა დავინახოთ აი Wings-ის პროექტის ფარგლებში, უნდა დავინახოთ ის ფართო სურათი, რომელიც ადაპტირდება კულტურაზე და ამის შემდეგ მოხდება უკვე სხვა სერვისების რეკომენდაციას გაწევა სერვისებისთვის და სერვისების შექმნა საჭიროების შემთხვევაში. ჩავამატებდი, რომ თითქმის 6 თვეა, უფრო მეტიც ვიმუშავეთ, რომ საქართველოს რეალობაზე მოგვერგო ესეთი უცნაური კითხვები. ესეთი რატო გახდა აუცილებელი ამ პროექტის საქართველოში განხორციელება? ანუ
პრობლემა რამდენად ნებოდ განცათქვენ ნებოდ როგორც კი ბატონო, დაახლოებით უკვე შევეხე ამ საკითხს ორი სიტყვით, მაგრამ გავავრცობ ამ საკითხსაც, რომ რადგანაც ვინც მოიაზრებს იმას, რომ და გავაძლიეროთ და უსაფრთხო გარემო შევუქმნათ და დავასწავლოთ ის ტექნიკები, რომელიც უსაფრთხოებისთვის არის საჭირო ქალებს, გამდინარე აქედან ვიცით, რომ ნარკომხმარებელ ქალებს და სხვა მოწყვლად ჯგუფებს ხშირ შემთხვევაში არ აქვთ, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომა განათლებაზე, განათლების კუთხით იმ ტექნიკებზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში შეიძლება სასიცოცხლო მნიშვნელოვანი იყოს მათთვის. და აღნიშნავ აქვე აი ორი სიტყვით რას გულისხმობ. მაგალითად, თუ ხორციელდება ძალადობრივი აქტი, ან ძალადობის აქტი, ამ შემთხვევაში ჩვენი პროგრამა და მეთოდოლოგიაში უფრო დეტალურად ვისაუბრებ ამაზე, მოიაზრებს იმას, რომ დავასწავლოთ კონკრეტულ ანუ ქალებს, ჩვენს ბენეფიციარს, ვინც იქნება სესიის, ასე ვთქვათ, ვინც მიიღებს აი ამ სესიას, რომ დავასწავლოთ კონკრეტული ტექნიკები, როგორ აირიდონ ძალადობრივი ქცევა, სად არ უნდა განხორციელდეს ძალადობრივი ქცევა, ასევე რა უნდა ქონდეთ ბერკეტებად, რა სხვა დამატებითი ტექნიკებს უნდა ფლობდნენ ისინი და ამაზე ვისაუბროთ მოგვიანებით. ძირითადი არსი მანც რა მაინტერესებს, რამდენად წარმატებული ნარკოპოლიტიკის ქვეყნები არიან ამ პროექტში ჩართულები, თუ ისეთივე ქვეყნები არიან, ანუ პარტნიორები ამ პროექტის, როგორც საქართველოა. Ну, საქართველოს წარმატებული ნარკოპოლიტიკის ქვეყნად არ ითვლება ახლა პირველი არა ვარ ვინც ამას ეთქვის. ანუ ყოფილი საბჭოთა კირგიზეთი, რუსეთი ახლა მიმდინარეობს ნიუ-იორკშიც კიდევ, ანუ იქაც ხდება იმპლემენტაცია ცალკე როგორც ნახე და როგორც ვარ ინფორმირებული. ძირითადად არის ანუ აი ამ დაგვარი ქვეყნებში მიმდინარეობს პარალელურად იმპლემენტაცია. ამ ძირითადად საბჭოთა სახელმწიფოებში რომლებსაც ნარკოპოლიტიკა მაინც ხო. ანუ ძირითადად საქართველოს სწორედ პრობლემიდან გამომდინარე იყო რა იდენტიფიცირებული რომ ამ ქვეყნებში საჭირო იყო. კი ბატონო. ანუ დღეს кейსები ახსენე 60-მდე кейსი უნდა იყოს წლის ბოლომდე, ანუ პროექტის დასასრულამდე. დღეს ამოცემულობა გვაქვს ამ кейსების რაოდენობის თვალსაზრისით რა სურათი გვაქვს ძალადობის ფაქტების გამოვლენაზე ახლა საუბარი. რა მოცემულობა გვაქვს დღეს? კი ბატონო, გამდინარე იქიდან რომ ორი ორგანიზაცია ვახორციელებთ საქართველოში ამ პროექტს, ანუ кейსები არის პროპორციულად გადანაწილებული. 30 кейსი ეკუთვნის ერთ ანუ ქალთა თავისუფლებისთვის ორგანიზაციას, ჩვენ შემთხვევაში მეორე 30 кейსი გვეკუთვნის აკესოს. ჩვენ შემთხვევაში უკვე 26 кейსი გვაქვს შესრულებული, ანუ აღმოჩნდეთ 26 ასე ვთქვათ ძალადობის ფაქტი და აქვე დაუნიშნა რომ ეს ძალადობრივი ფაქტი, ანუ 26 кейსი არ მოიცავს ერთ ფაქტს. შეიძლება 26 არის რეალურად ბენეფიციარი, სადაც შესაძლოა ერთ ბენეფიციარს გამოცდილი ქონდეს მის ცხოვრებაში, ანუ ისტორიაში უკვე რამდენიმე ძალადობის кейსი ინტიმური პარტნიორისგან და არა მარტო გენდერზე დაფუძნებული ძალადობა, ოჯახის მხრიდან ძალადობა, ანუ ოჯახში ძალადობა და ასე შემდეგ. ძალადობა ჭარბობს მაინც. кейსების დამუშავებისას რას აწყდით? კი ბატონო, кейსებზე მე შემიძლია მოკლე ανალიზი გითხრათ ამასთან დაკავშირებით, თუმცა საბოლოო სურათს უკვე პროპორციულ სტატისტიკით დავინახავთ პროგრამის ბოლოს. კი ბატონო, შუალედური რომ გითხრათ დაახლოებით, ძირითადად არის ანუ სექსუალური ძალადობა, ამავდროულად ეკონომიკური ძალადობა და ასევე ფიზიკური ძალადობაც. აქვე აღნიშნავ ძალიან საინტერესო ფაქტს და შესაძლოა ბევრს არც გაუკვირდეს ის, რომ ეს ფსიქოლოგიური და ემოციური ძალადობა საკმაოდ დიდი რაოდენობით აღმოვაჩინეთ. ანუ ჩვენი მეთოდოლოგია ეხმარება ბენეფიციარს, რომ თვითონ მოახდინოს იდენტიფიცირება მის ცხოვრებაში არსებული აი ამ ძალადობის, რომ კონკრეტულად აი ეს ქმედება, რომელ ტიპს მიეკუთვნება. მას თავიდან არ ქონდათ ინფორმირება, ანუ ინფორმაცია, რა იყო ემოციური ძალადობა, ფსიქოლოგიური ძალადობა და სესიის შემდეგ შედეგად შეგვიძლია მოვიაზროთ ის, რომ თვითონ მოახდინოს იდენტიფიცირება აი ამ ფსიქოლოგიური ძალადობის. რა მეინტერესებს, ნებისმიერი სახის ძალადობა არის კანონდარღვევა, ხო? რამდენად გამოიკვეთა ამ кейსების დამუშავებისას, მათ ჰქონდათ მიმართვა დაუშვათ სამართალდამცავი ორგანოებისთვის, რომ კონკრეტულად როცა მათზე ძალადობა განხორციელდა, მათ სწოვეს თუ არა სახელმწიფოს ამ შემთხვევაში სამართალდამცავებს დახმარება. ესეთი кейსები, ესეთი მაგალითები თუ ჰქონდათ ამ кейსების დამუშავებისას. მაგალითები ჰქონდა, უბრალოდ ამასაც ამ ძალადობასაც ესენი მალავენ თავის თავში. ასე თქვა თავის ცხოვრების ნაწილად შეგვებულები არიან ამ ძალადობას თუ როგორ არის მაინც კიბეტან უფრო საინტერესო იქნება ამ პასუხი. კი ბატონო, გაგცეთ პასუხს აუცილებლად. ძირითადად აი მიმართვიანობის კუთხით ეს იყო მათ ისტორიაში არსებული. მაგალითისთვის სექსმუშაკ
ქალების შემთხვევაში, მათ იდეალურად იციან მიმართვიანობის კუთხით, ანუ რა მიმართვა უნდა განახორციელონ, როგორ მოიქცენ, იმიტომ რომ ესეც არის უკვე იმ პროექტების, ორგანიზაციების შედეგი, ვინც მუშაობს სექსუალურ ქალბატონებთან. ასევე მიმართვიანობის კუთხით ჩვენ შემთხვევაში ანალიზი გავუკეთეთ წარსულ ისტორიას, თუმცა ჩვენ უფრო მეტად სესიის განმავლობაში ვეხმარებით მათ, რომ მოახდინოს კომუნიკაციის დალაგება, პრევენცია, პრევენციული ზომების მიღება და რაც შეეხება ადვოკატთან და უკვე იურისტთან გადამესარგებლება, ვეხმარება აი ამ მხრივ საია. მოიცავს ეს იურიდიულ მომსახურებასაც? კი ბატონო, შეგვიძლია რომ გადავამის სამართად, თუმცა ამ მხრივ აკესო გვეხმარება, აკესო სხვა სერვისები და ეკა უფრო გაგვცემს რა შედეგები გვაქვს სამართალწარმოების ეტაპებზე არის რომელიმე კი როგორ არა 4 საქმე არის აღძრული აქედან 2 სასამართლოში ერთი საქალაქო სასამართლოშია და პირველი ვარის რაღაც შემთხვევაზე ვარი მივიღეთ და შემდეგ აპელაციის ეტაპზე არის აპელაციის ეტაპზეა და სხვათა შორის ახლა სოროსის ფონდში 25-ში იმართება ნომინაცია საუკეთესო кейსში მონაწილეობისათვის ამ წარმატებული кейსებს გამიხილავ და დაჯილდოების ცერემონიალიც ალბათ იურისტებთან ერთად ამ გოგოებს ვინც ჩაერთო და ვინც გაბედა და ხმა მოიღო რაღაც მაშინ აქვე გავაგრძელოთ გვანცა кейსების მუშაობის მეთოდოლოგიაზე, იმიტომ რომ საუბარ кейსებზე ამოვწუროთ ეს თემა. რა მეთოდოლოგიით ამუშავებთ кейსებს, რას მოიცავს кейსის დამუშავება? კი ბატონო, ანუ მეთოდოლოგიაზე აღნიშნავ თავიდანვე რომ ანუ ამაზე ცოტა გაკვეთ უკვე ვისაუბრე, მაგრამ მაინც დავამატე ინფორმაციას, რომ თავდაპირველად, ანუ რადგანაც 1 წელია უკვე მიმდინარეობს ეს პროექტი საქართველოში, მოხდა აი ამ მეთოდოლოგიის საქართველოს და ქართულ კულტურაზე მორგება და ადაპტირება. პირველ რიგში, ანუ ეს თითოეული მკითხვარი, ანუ გვაქვს ესეთი მკითხვარი შედგენილი, რომელიც ადაპტირება მოხდა კულტურული კითხვებით, ანუ რაღაც კითხვები იყო ისეთი, რომელიც ქართულ საზოგადოებას არ შეესაბამებოდა, შესაბამისად ადაპტირების შემდეგ უკვე დავიწყეთ იმპლემენტაცია აი ამ ვინგსის. რაც შეეხება თვითონ მეთოდოლოგიას, რას მოიცავს ეს არის დაახლოებით 1 საათიანი, 2 საათიანი დამოკიდებულია ბენეფიციარზე, 2 საათიანი სესია, რომლის დროსაც თავდაპირველად ვაწვდით ინფორმაციას. ინფორმაცია მიეწოდება ძალადობის ციკლზე, ძალადობის ტიპებზე, სახეებზე, არსებულ სერვისებზე და აი ამ ინფორმაციის მიწოდების შემდეგ უკვე ვუსვამთ შეკითხვებს ბენეფიციარებს, ასე ვთქვათ, მათ წარსულ გამოცდილებაზე. ამის შემდეგ ვახდენთ უკვე რისკების იდენტიფიცირებას, მასთან ერთად რა თქმა უნდა ეს არის ინტერაქციული სესია და ბენეფიციარი აბსოლუტურად იმდაგვარად არის ჩართული, ანუ თანაბრად არის ჩართული, როგორც кейს მენეჯერი აი ამ შემთხვევაში და ინტერვიუერი. ამის შემდეგ რაც მოვახდინეთ ამ кейსების რისკების იდენტიფიცირება, აქვე ხდება წეგა როგორც აღნიშნე, ძალადობის ფორმების გამოყოფა. რომ თვითონ ახდენენ უკვე იდენტიფიცირებას, რა დროს ცხოვრების ისტორიაში შეფათ რა გაიარეს მათ. ამის შემდეგ იდენტიფიცირების შემდეგ ვცდილობთ რომ მომოტივირებელი ინტერვიუ ჩაუტაროთ მათ, რაც მოიაზრებს იმას, რომ ქონდეთ უფრო მეტი мотиваცია, შეცვალონ მათი ურთიერთობა სექსუალურ პარტნიორთან, შეცვალონ თავიანთი ცხოვრება, უფრო გაძლიერდნენ ამ კუთხით და ის რა თქმა უნდა ყველაფერი ხშირ შემთხვევაში იწყება мотиваციიდან, თუ არ გაქვს мотиваცია შეცვალ შენი ამჟამინდელი ყოფა, რა თქმა უნდა, ისეთ ეფექტს ვერ მიიღებ. ამიტომ мотивациურ ინტერვიუში ვთავთ აი ამ სამოტივაციო კითხვებს და თავდაპირველად რა თქმა უნდა ვაფასებთ მათ мотиваციას, ანუ ყოველი ეტაპი, ყოველი ასე ვთქვათ, სესიის თითოეული დანაყოფი მიმდინარეობს შეფასებით, ანუ ინტერაქციით და შეფასებით. შემდეგი არის უკვე მხარდამჭერი სისტემის დაგეგმა და ალბათ რომ მხარდამჭერი სისტემა არის ხშირ შემთხვევაში ის, რაც გვეხმარება გადავჭრათ ძალიან ბევრი პრობლემა. დავუდგეთ ფეხზე, თხოვოთ ადამიანების დახმარება და ეს ადამიანები გვეხმარებიან ემოციურად, მატერიალურად და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არა მარტო ნარკომხმარებელ და სექსმუშაკ ადამიანებთან, ანუ ნებისმიერ ადამიანს ყავდეს და გქონდეს საკმაოდ ძლიერი მხარდამჭერი ჯგუფი. ამ შემთხვევაში ბენეფიციარს ვეხმარებით, რომ გაიხსენოს ნებისმიერი ადამიანი, ვისაც მისთვის აღმოუჩენია დახმარება, ან აქვს იმედი რომ აღმოუჩენს.
დგება გრაფა, სადაც მიუთითებენ ისინი ვინ აღმოუჩენს მას ემოციურ კავშირს, ვინ მატერიალურს, ანუ ვინ მიცავს მაგალითად თავშესაფარშტროებით და ასე შემდეგ. ამის შემდეგ უკვე როდესაც ეს მხარდამჭერი გეგმა შედგება, შემდეგ უკვე დგება უსაფრთხოების დაგეგმვარება. აქ მოვიაზრებთ უკვე იმ ტექნიკების დასწავლას, რომელიც არის საცოცხლო მნიშვნელოვანი, როგორც უკვე აღნიშნე. მაგალითისთვის ის რომ თუ ძალადობის აქტი ხორციელდება და პრევენცია ვერ მოახდინა ქალმა ამ შემთხვევაში, ხდება იმის დაგეგმვა, რომ მაგალითისთვის თავი აარიდოს ისეთ ადგილას ყოფნას მის პარტნიორთან ერთად, როგორც არის სამზარეულო, მაგალითისთვის ან საბაზანო, სადაც არის ძალიან ბევრი ბასრი ხელსაწყო, რითიც შეიძლება მიიღოს მან დაზიანება, რაც შეიძლება იყოს მოსწმოს მძიმე. აი დავასწავლეთ ამ დაკვირვებულ ტექნიკებს, ასევე კოდების შედგენას, თუნდაც მაგალითისთვის ის რომ თუ ასევე ხორციელდება ძალადობის აქტი, სხვა დეტალებში ჩავდივარ, მაგრამ მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება, რომ შეიძლება მათაც გამოადგეთ აი ამ დაგვარი ჩვენ ესეთ კატეგორიასთან მუშაობთ, რომ რაღაც სპეციფიკური მიდგომებია საჭირო და შესაძლებლად ესეთი საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია მსმენელისთვის, იმიტომ რომ ეს ჯგუფები შესაძლებელია ჩვენ რადიოში თუ ისმენენ და ამიტომ საინტერესო იქნება მათთვის. შესაძლოა ნამდვილად გამოადგეთ კიდეც. აი შემდეგი ტექნიკა, რაც ასევე ძალიან საინტერესო არის ის, რომ თუ მაგალითად ნარკომხმარებელ ქალს ან მოწყვლად ქალს, მოდი ესე გამოვიყენებ, რომ მოვიცვა ყველა ასე ვთქვათ ჯგუფი, ის ვეხმარებით მათ, რომ დაფიქრდნენ ასევე იმაზე, რომ მაგალითად თუ ყავთ სახლში ან შვილები, ეცავენ ჩართონ შვილებიც დახმარების კუთხით და რას გულისხმობ ამაში. თუ მაგალითად მიმდინარეობს ძალადობის აქტი, და რა თქმა უნდა ლოგიკურია რომ ქალი ვერ სთხოვს შვილს დახმარებას პირდაპირ, ხო? ვერ ეტყვის რომ ანუ შვილო დარეკე ცხელხაში, შვილო დარეკე რაღაც 10-12 და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში სესიის განმავლობაში დგება ანუ თვითონ ადგენენ ასე ვთქვათ კოდურ სიტყვას, როდესაც აი ამ ეს კოდური სიტყვა ჩნდება მანიშნებელია ოჯახის წევრისთვის, ხო? და ერთ-ერთი საინტერესო კოდური სიტყვა ხა რაც მახსენდება არის რაც ერთმა ბენეფიციარმა გააკეთა, რომ როდესაც თუ ძალადობის აქტი დაადგა ამ შემთხვევაში და მისი შვილი გვერდით ოთახშია, დაუძახოს მას და სთხოვოს რომ ბებიამ დაგირეკა და გთხოვ გადაურეკო. ანუ აი ამ დაგვარი ელემენტარული ფრაზა არის, თუმცა სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ბავშვი მიხვდეს, რომ აუცილებლად ტელეფონიდან დარეკოს და ბებიას კი არ დაურეკოს, დარეკოს ავთამაშში გამოიძახოს პოლიტიკა. აი ამ დაგვარი ტექნიკების დასწავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ აღნიშნავ, რომ ბავშვებზე, რადგანაც აი აბსტრაქტული უნარის ან ბავშვის განვითარების ეტაპებიც აი აქვე რო გავიხსენოთ, ხომ? 5 და 6 წლის ასაკის შემდგომ პერიოდში უფრო რეკომენდირებულია ამ დაგვარი კოდების დასწავლა და ასევე ეფექტურად განხორციელება და მეთახოვთ, რომ უფრო ეფექტური იქნება, რადგანაც 3-4 წლის ბავშვმა შეიძლება პირდაპირ აღიქვას აბსტრაქტული აზროვნების არ აქვს განვითარებული და პირდაპირ ბებიას დაუყოს გონი საიდუმლო. ამ ხრივ არა, ვიტყვი მას რომ უბრალოდ უფროს შვილებს მეტ პასუხისმგებლობა დააკისრონ ამ ხრივ, რომ მათზე მოხდეს ორიენტირება და ფოკუსირება, რომ მათ დასწავლონ კოდური სიტყვა და არანდო მთლად ბავშვებს აი ეს კოდური სიტყვა შეიძლება იყოს სხვა რამე და არა ბებიასთან დარეკვა. აი რაც არის ეს ხუმრობა. სახელმწიფო საუბრობია გავთქვი ჩვენ დღეს. სისუსტე რაც არის აი ამ ხრივ, აქვე ვიტყვი რომ კოდური სიტყვა უნდა იყოს საოცრად ისეთი, რაც არ არის ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოყენებული, რომ არ აერიოს ბავშვს და არ იფიქროს, რომ ეს კოდური სიტყვა რეალურად უბრალოდ თავის ნამდვილ მნიშვნელობას ატარებდეს აი ამ შემთხვევაში, ან რაღაც სპეციფიურად. ამაში ვეხმარებით ჩვენ, რომ შევარჩიოთ ეს კოდური სიტყვა ისე, რომ იყოს ადვილად გასაგები. ამავდროულად არ არის მხოლოდ ეს ტექნიკები, რასაც დავასწავლით, ან დეტალებში კიდე არ ჩავღმავდები, მაგრამ აი თეორიის დონეზე განვიხილავ მიზნები რა არის თითოეული სესიის და ტექნიკების, რომ მაგალითისთვის წარმოიდგინონ სამომავლო ხედვა მათი, რომ მაგალითად თუ დადგა ძალადობის აქტი ისეთი, რომ უწევს აუცილებლად გაქცევა სახლიდან, დაფიქრდეს იმაზე, სად შეინახავს დამატებით დოკუმენტებს, რომლებიც იქნება მისთვის მნიშვნელოვანი და საერთოდ მნიშვნელოვანი შესაძლოა. ვის თხოვს დახმარებას და ამავდროულად ანაბარზე თქვა ასე გამახვილებული ყურადღება, რომ მაგალითად ისევე თუ უწევს სახლიდან გაქცევა, გქონდეს რაღაცა შენახული რესურსი, რომლის ყოველდღიურად ასე ვთქვით, ცნობა არ აქვს ყოველდღიურად და მოხდება მარტო ექსტრემალურ სიტუაციაში მისი გამოყენება და მოხმარება. აი მე ასე ვთქვათ, ტექნიკებზე აი ამით დავასრულებ. ძალიან საინტერესოა, სიმართლე გითხრათ, მეც დავინტერესდი უკვე ამ
ტექნიკით გასაგებია რომ ძალიან სერიოზული ინტერვენციები ხორციელდება მოცემულ შემთხვევაში ამ ძალადობის კონკრეტული შემთხვევების გამოკვეთით ხდება მისი დოკუმენტირება, მაგრამ ბუნებრივია ნებისმიერი ინტერვენცია ქმედება გონიერი ნაბიჯი მიმართულია იქითკენ რა შედეგი უნდა მივიღოთ. რა მოლოდინები გვაქვს შედეგის თვალს, რას ველოდებით ჩვენ ახლა ეს პროექტი დასრულდება, ხო? ამ წლის ბოლოს არის პერსპექტივა ამ პროექტის გაგრძელების, ან შედეგის თვალსაზრისით რას გვინდა რომ მივახციოთ ამ პროექტით, ესეც ძალიან საინტერესო იქნება. ამაზეც ვისაუბროთ. რა ვიცი, შედეგზე ვისაუბრებ და გაგრძელებაზე უკვე რა შედეგის ველოდებით ამ პროექტიდან და თუ პროექტის გაგრძელების საკითხს ხალხოთონე. გავინაწილებთ ასე ვთქვათ სასაუბრს. გვანცა იმდენად საინტერესო რესპონდენტია მე კარგი იქნება ბოლომდე ეყვანა მსმენელებს გვანცა რა შედეგებს ველოდებით და რატო ვაკეთებთ ამ ინტერვენციას რა გვინდა რომ მივიღოთ. კი ბატონო, პირველ ეტაპზე, რადგანაც ეს იყო საპილოტო პროგრამა და პირველი საფეხური იმპლემენტაციის ამ პროგრამის, ამ შემთხვევაში საბოლოო შედეგად პირველ რიგში ველოდებით და გვაქვს უკვე შედეგი ადაპტირებული და კულტურაზე მორგებული მეთოდოლოგია, რაც არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ თუ არ გაქვს ზუსტი მეთოდოლოგია და კულტურაზე მორგებული მეთოდოლოგია, გრჩება ისეთი ინფორმაცია გარეთ და დაუმუშავებელი, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ერთ-ერთი პირველი შედეგი, რაც უკვე დგას. მეორე ასე ვთქვათ შედეგი რომ გავზომოთ ველოდებით 60 ბენეფიციარს, რომელიც იქნება უკვე მზად იმისთვის, რომ თვითონ მოახდინონ პრევენცია, ძალადობრივი აქტების საჭიროების შემთხვევაში მოახდინონ ასევე ინტერვენცია, გადამისამართება, ასევე მიმართვიანობა თუნდაც სტრუქტურებთან და ასე შემდეგ. ანუ მივიღოთ 60 ადამიანი, ვინც იქნება ძლიერი და იგრძნობს თავს უსაფრთხოდ. ანუ ეს არის ორიენტირებული მოქალაქეებზე, მაგრამ არაფერს ვეუბნებით ამ შემთხვევაში ამ პროექტით ჩვენ გადაწყვეტილების მიმღებს ვეუბნებით ამ ეს ხელისუფალს, ამ რეკომენდაციებზე მიმდინარეობს მუშაობა. თუ იგეგმება რომ ამ პროექტის ფარგლებში შემუშავებული იყოს რეკომენდაციები, მინდაიდან ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ძალადობაზე, кейსების დოკუმენტირებაზე, რისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს იმისთვის რომ რაოდენობა ვიცოდეთ, რამდენი ადამიანია დღეს ძალადობის მსხვერპლი, ამით რისი თქმა გვინდა გადაწყვეტილების მიღებისთვის. თავიდან როგორც აღნიშნე, თვითონ ვინქსის ხედვა რაც არის, რა თქმა უნდა, საქართველოშიც ხედვა იგივე ხედვად რჩება და მიმართულებად. რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნე, დოკუმენტირება აი ამ кейსების არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ არ არსებობს დოკუმენტირებული, ასე ვთქვათ, აი კონკრეტულად აი ამ იქნება მტკიცებულება, რომელიც შეგვიძლია არგუმენტია იმისთვის, რომ მეორე მხარეს რაღაც უთხრათ. იქნება მოხდება ასევე ამის ანალიზი, დავინახოთ რა საჭიროებებია და რა ნაწილი რჩება გარეთ. რა ხაროზები არის სერვისებში, იმიტომ რომ ჩვენც ვაწყდებით ახლა აი გადამისამართებაზეც მინდა გასაუბარი სულ ორი სიტყვით და აქვე აღნიშნა ამაზე, რომ პოლიტიკასთან დავაკავშიროთ. რჩება რაღაც სერვისები ისეთი, რაც არის საჭიროება თვითონ ნარკომხმარებელ ქალებს ბენეფიციარებისთვის, არის საჭიროება, მაგრამ არ გვაქვს სერვისები. ან გვაქვს შეზღუდული რესურსები და ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროექტებიდან ვცდილობთ, რომ რაღაც სხვა ბენეფიტები ასე ვთქვათ გავაერთიანოთ, ერთი ბენეფიტი მოვარგოთ აი ამ კონკრეტულ кейსებს და ამითი მთლიანი რესურსები ჩავდოთ აი ამ ქალების გაძლიერებაში და მათ სერვისებში. ეს იქნება თუნდაც მეტადონის სერვისში ჩართვა, მათ საჭიროებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა. თუნდაც არ ვიცი, ზიანის შემცირების სერვისებში ჩართვა, თუნდაც ჰეპატიტი, ასე შემდეგ. ანუ ამ სერვისებს აქტიურად ვიყენებთ. ასევე თავშესაფრის საკითხსაც, თუ რა თქმა უნდა, ქალს აქვს საჭიროება ამისა, უცბად მოხდება მის თავშესაფარში გადამისამართება. და არის დამატებითი სერვისები, რომელიც кейსების კვლევის შემდეგ გამოიკვეთა, რომ მათ აქვს საჭიროება. მაგალითისთვის თუნდაც სტრესის მართვა, ბრაზის მართვა, კომუნიკაციის დასწავლა, ასერტული უნარების დასწავლა. ანუ ეს არის ზუსტად აი ის საჭირო უნარები, რომელიც ჭირდება ნებისმიერ ადამიანს, რომ აიცილოს კონფლიქტი თავიდან. არა მარტო ძალადობა, არამედ კონფლიქტი, რა თქმა უნდა, ეს არის პირველადი სამ. ერთი საინტერესო საკითხი არის ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე. ეს кейსები ნარკოტიკების ეს ანუ ძალადობის მსხვერპლები არიან ნარკოტიკების მომხმარებელი ქალები? კი ბატონო. ეს არის ერთ-ერთი საერთო ნიშანი, რომელიც ყველა кейსს აერთიანებს? კი ბატონო. ძალიან საინტერესოა.
და ამ პროექტის პერსპექტივაზე ავტორი გაგრძელდება თუ არა ეს პროექტი მე ვიცი რომ ამ წლის ბოლოს თარდება ეს პროექტი რამდენად არის თანხები ჩვენ აი სხვადასხვა პროექტების ერთობლიობა მართლაც განსამაც აღნიშნა გვაძლევს იმის საშუალებას რომ რაღაცნაირად იმდენი პრობლემა დგას თვითონ ამ ქალების წინაშე იმდენად მწირია იმდენად შეზღუდულები ვართ და იმდენი საჭიროებებია ქალებზე განსაკუთრებით აბსოლუტურად სხვა საჭიროებებია რომელიც ფიზიკურად არ აქვს საშუალება და ეს პროექტების ერთობლიობა გვაძლევს რაღაცნაირად ამის საშუალებას და რაც შეეხება სამომავლოდ ეს იყო საპილოტო ერთი წელი და ჩვენ და სასიხარულოდ იანვრიდან გრძელდება ეს პროექტი და თუ თვითონ აკესოში სოციალები გაიწაფნენ და მოკლედ ჩამოყალიბდეს ყველაფერი და თავის მიმართულება მიეწერა თვითონ ისწავლეს სოციალებმა როგორ მართონ ეს კეისები როგორ დაეხმარონ ამ ქალებს და ასე შემდეგ არის გამორიცხული პირდაპირ დაფინანსებაზეც გადმოვიდნენ მე და 5 წლიანი 5 წელიწადს მოგცემ საშუალება რომ ძალიან კარგი. იმისთვის რომ ესეთი პროექტი განახორციელოთ, რეგიონალური პროექტის განხორციელება ყოველთვის რთულია, ბუნებრივია სხვა პროექტებიც სამის ხელშემწყობი ფაქტორებია, ხო? არის თქვენთან თქვენ მუშაობთ როგორც ესეთის პროექტზე მუშაობთ OSCE-ზე ბევრი პროექტი გაქვთ, რამდენიც ორიოდე შეხვით იმ პროექტებზე, რომლებიც აძლიერებს თუნდაც ამ კომპონენტს, OSCE-ზე ვისაუბროთ ქალების ჩართულობაზე ამ სეგმენტში და შემდეგ სიტი პროექტზეც ორიოდე შეხვით. კი ბატონო, ეხლა ესე იგი არის OSCE-ის პროექტზე მინდა ეს არის მორგებული ძირითადად უკაცრავად ინფიცირებულ ქალებზე ინტერვენცია იწყება მარცვლის მოძიებით მარცვლის მოძიებით ანუ ჩვენთან ესეთი არის კუპონური სისტემა რომელიც არის ფასიანი და ყოფილი მეთქი ბოლო ერთი წლის განმავლობაში აი ინფიცირებულ მარცვალს ვეძებთ ინიექციური მოხმარების შედეგად ვისაც ვინც კურნალობაში არის ჩართული, თქვა და ეს არის ფასიანი კუპონი და იმას მოყავს შემდეგ ამ სარისკო პოპულაციებთან თანხა ეს შეულებრივად გამოყენებულია კონკრეტული თანხა რასაკურველია მას აძლევს ერთ კუპონს და ის შემდეგ ამისამართებს кейს მენეჯერთან ამ ინტერვენციაში ჩასართვლად ამ ადამიანებს. როდესაც ის მოიყვანს შემდეგ სამ ადამიანს, რომელიც თქვათ ამას ამ კუპონებით შეუძლია მოიყვანოს 3 ადამიანი და თუ ამ 3 ადამიანს სარისკო ჯგუფზე ლაპარაკი და ინიექციურ მომხმარებლებზე მხოლოდ და მხოლოდ და შემდეგ რაღაცნაირად ეს მიდის ეტაპობრივად და სადღაც წლება სანამ ან IVR მოარდება რომელიც შემდეგ კურნალობაში უნდა ჩართო და ძალიან ამ რეფერალში ეხმარებით აუცილებლად მაგრამ ყველაზე კარგი ის არის რომ გარდა ამისა OSCE გვეხმარება ამასთანავე შეიძლება აივი ადამიანს არ მოუვარდეს, მაგრამ C-ჰეპატიტი ხშირია შემთხვევები, როცა ეს პროექტები ისეთი ფორმით რომ ერთმანეთს ეხმარებიან, რომ ხანდახან არის რომ C-ჰეპატიტი ამოვარდება და ამ ყველაფერში ზიანი შემცირების თავარი ეგ არის ჩვენი ესეთი პროექტზე რა შევთქვით ამ შემთხვევაში რა ინტერვენციას მოიცავს ესეთი პროექტი და ძირითადში რას ვაკეთებთ ამ პროექტის პარალელებში? თქვენ ხართ ქალბატონები თუ შენ ხარ კონცერტ ჩართული ამ სიტი პროექტში. ეს რეგიონალური პროექტია, ხო, სიტი პროექტი, რომელსაც თანადგომა ახორციელებდა თქვენც იყავით გარკვეული ამ პროექტში. ჩვენ არა ვართ სიტი პროექტში ჩართულები არა, ჩვენ მხოლოდ ჩვენთან PDI კონსულტაცია, მხოლოდ ეს პროექტი ხორციელდება, რომელიც მისი რა ქვია, ანუ მოდელი არსებობს, რაიმე მოდელი ამ პროექტში, რა მოდელითაც მუშაობთ, დაუშვათ ამ OSCE-ის პროექტში. მოდელი როგორ არსებობს, ეს ყველა კლიენტი რომელიც პროგრამისათვის მისაღებია, გეოგრაფიული მოცვაზეც ვისაუბროთ, საარაგეოგრაფიული მოცვაზე.
გეოგრაფიული მოცვა მხოლოდ თბილისის ფარგლებშია რა ჩვენ აკესო მხოლოდ თბილისის ფარგლებში ჩვენ მხოლოდ თბილისის ფარგლებში მუშაობთ city პროექტის ტიპიური კლიენტები არიან ასევე ისინი რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში იციან თავიანთი სტატუსი მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო აი ინფექციაზე მკურნალობის სერვისებს არ იღებენ თუმცა მათთვის ფინანსური ინსენტივები გათვალისწინებული ამ პროექტში არ არის ამ ინტერვენციაში არის მონაწილეობა არის ნებაყოფლობითი და რაც თავია კონფიდენციალური ინტერვენციაში მიზნით შეიკრიბება მონაწილეთა ესე იგი ჩვეულებრივ ინფორმაცია პერსონალური სახელი გვარი და ეს მონაწილეები ინახება საიმედოდ და არული დაცულია ასე რომ კონფიდენციალობა აუცილებლად დაცულია ორგანიზაციასთან მიება კითხვა პირველ პროექტთან მიმართებაში ბარიერები თუ არსებობს რაიმე ამ პროექტის განხორციელებაში და ბაზიკა ჩვენ ბოლო კითხვა მე პრინციპში ჩვენი გადაცემის დროს გამოიწურება ამ პროექტის ბარიერები რა გიშლით ხელს დღეისდღეობით თუ რაიმე გიშლით კი ბატონო, დავიწყებ არაფინანსური საკითხიდან, ასე ვთქვათ. გამიმარე იქიდან, რომ საქართველოში საკმაოდ მაღალია სტიგმის დონე ნარკომხმარებელი ქალების მიმართ, ეს არის ერთ-ერთი ის ხელშემშლელი ფაქტორი, რითიც ხშირად უჭირთ ჩვენთან მოსვლა ან დაკავშირება აი ამ ქალბატონების. ამავდროულად დამატებითი, ასე ვთქვათ, ბარიერი გარდა ამისა არის ხშირ შემთხვევაში დაკავშირება დროითი ასე ვთქვათ, დროის დამთხვევა მასთან რომ შევხვდეთ, გამიმარე იქიდან რომ რადგანაც ინტიმურ პარტნიორთან არის საუბარი, დიდი ალბათობით ისინი შეიძლება ერთად ცხოვრობდნენ და ამ მხრივ დიდ დროს ატარებდეს მასთან. და ეჭვი რომ არ გამოიწვიოს აი ამ მხრივ აი ამ ადამიანში ეჭვი არ გამოიწვიოს ჩვენთან შეხვედრა, აი ამ მხრივ და ეს გვიქმნის ბარიერს. მაგრამ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ გადავლახოთ ეს ბარიერი. ასევე ფინანსურ საკითხსაც რომ შევეხო, ხშირ შემთხვევაში აი მაგალითად პირველ პროექტში კარგად არ იყო გათვალისწინებული დამატებითი თანხები, რომელიც საჭიროდებოდა უფრო მეტი ეფექტურად შესრულების აი ამ კომპონენტების და ზოგადად მთელი ინტერვენციის. თუმცა შემდეგ ეტაპზე უკვე როგორც აღნიშნე ეს პროექტი უკვე გრძელდება, ანუ შეთანხმება არის უკვე მიღწეული, გრძელდება უკვე იანვრიდან და ამ შემთხვევაში ის ხარვეზები და ბარიერები რაც ჰქონდა ფინანსური კუთხით, ეს უკვე მოგვარებული არის. თუმცა აი არაფინანსურ ბარიერებზე ჯერ კიდევ მუშაობთ და ვცდილობთ რომ ჩვენი რესურსებით დავცვლოთ. აქვე მინდა აღვნიშნო თუ მაქვს კიდევ დრო დარჩენილი, ჩვენ ორგანიზაციას აქვს ცხელი ხაზი, რომელიც საკმაოდ აქტუალურად მუშაობს. და ხშირ შემთხვევაში შესაძლოა ადამიანს უნდოდეს, კონდეს სურვილი რომ ჩაერთოს სხვადასხვა სერვისში, ასე ვთქვათ, შეცვალოს მისი ყოფა, ამჟამინდელი ცხოვრება, მაგრამ არ იცოდეს როგორ გააკეთოს ეს ყველაფერი. და ამაში არავინ არ არის ხშირ შემთხვევაში დამნაშავე, იმიტომ რომ სერვისებზე ხელმისაწვდომობა ხშირ შემთხვევაში შეზღუდულია და ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობაც კი არის შეზღუდული. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, რომელიც მუშაობს საკმაოდ ძალიან ისე ცხელ რეჟიმში და შეუძლია ნებისმიერ ნარკომხმარებელ ქალს ან ძალადობის მხარებელ ქალს ასევე დაგვიკავშირდეს მაქსიმალურად ვეცდებით რომ ჩავერთოთ თუნდაც მოახდინოთ საჭიროების იდენტიფიცირება, გავუწიოთ საჭირო სერვისები ან მიოწოთ სერვისები საჭიროების მიხედვით და თუ მომცემთ საშუალებას შემიძლია ნომერიც განვაცხადო პირდაპირ ეთერში რომ თუ ეხა გვისმენს რა თქმა უნდა ძალადობის მსხვერპლისთვის მნიშვნელოვანი იქნება კონტაქტი, როგორ დაგეკონტაქტონ კი ბატონო შეგიძლიათ ნომერიც მეუთითოთ 0322 42 34 39 0322 42 34 39 ან თუ ვინმე თulis რომ ჭირდება ჩვენი დახმარება ამ კუთხით ორგანიზაცია აკესო მოხარული იქნება რომ ამოგიჩნიათ დახმარება და დაგვიკავშირდეთ ნებისმიერ დროს კარგით, პრინციპში ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ვიდრე გადაცემის ანონსი იყო, არაერთმა მეგობარმა მომწერა ეს პრობლემებიც არსებობს, რომ ქალი ნარკომხმარებლების პრობლემებია, თუმცა ფაქტი არის, ეს ფაქტია, რეალობაა, არსებობენ ქალი მომხმარებლები, ადამიანები, რომლებსაც აქვთ პრობლემები გარკვეულწილად, სირაქლე მასლოში ყოფნა არ გამოგვადგება, პრობლემას აღიარება ჭირდება და შესაბამისად გზების პოვნა, თუ დამით უფრო მაშინ თუ ეს ადამიანები არიან ძალადობის მსხვერპლები.
Ამნიშნულოვანი თემაა ის, რომ სტიგმა არის ყველა ესე ვთქვათ პრობლემის თანხლები ჩვენ ქვეყანაში, ესეთ მოწყვა ჯგუფებთან მიმართებაში სტიგმის ესე ვთქვათ საკითხი ყველგან დგას. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩემს მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ქალბატონი ეკატერინე გარდაფხაძე და გვანცა ჩაგუნავა, მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, გადაცემა ნარკოპოლიტიკა და მე მისი წამყვანი კახაკვაშვილოვა გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე.